დღეს ნორვეგიაში ოსლოსა და კუნძულ უტოიაზე განხორციელებული ტერაქტის დროს დაღუპულებს იხსენებენ 22 ივლისი უკვე მეორე წელია ქვეყანაში სამგლოვიარო ცერემონიი და მასობრივი მსვლელობებით აღინიშნება. გარდაცვლილთა სულებისათვის ტაძრებში ლოცვა აღევლინება, შემდეგ კი მათ მოსაგონრად ოსლოს ქუჩებში ყვავილები და სანთლებით მასობრივი მსვლელობა ეწყობა. ზუსტად 2 წლის წინ ანდერს ბრეივმიკმა ოსლოს ცენტრში აფეთქება მოაწყო და კუნძულ უტოიაზე საზაფხულო ბანაკს თავს დაესხა. შედეგად 77 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ქართველი სტუდენტი თამთა ლიპარტელიანი. რასაც ღადებს მომამბესთან საუბარში დაღუპული გოგონას დედა. ჩვენი რეპორტაჟიდან შეიტყობთ. ეგრეთ წოდებული 22 ივლისის თაობა. ადამიანები, რომლებიც 2 წლის წინ ანდერს ბრეივიკის ტყვიას სასწაულებრივად გადაურჩნენ. ისინი კუნძულ უტოიაზე წელიწადში მხოლოდ ერთხელ ბრუნდებიან, იმისთვის რომ დაღუპული მეგობრების ხსოვნას ცენ პატივი. დაღუპულთა შორის ერთი ქართველი, თამთა ლიპარტელიანია, სტუდენტი გოგონა, რომელიც 19 ივლისს ნორვეგიელების მიწვევით კუნძულ უტოიაზე ახალგაზრდულ ბანაკში გაემგზავრა. მოამბე თამთა ლიპარტელიანის დედას ესაუბრა. ლეილა ასათიანისთვის ეს მხოლოდ ერთი ოჯახის ტრაგედია არ არის. ეს იყო მსოფლიოს და კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაული. და აი, არ ვიცი, მე ასე მგონია, რომ ჩემი შვილი შეეწირა ამ ბოროტებას, აი ეს ბავშვები შეეწირნენ ამ ბოროტებას და ალბათ თითოეულმა ადამიანმა, მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ხმალა მოწყვილი და იარაღით ხელ შეებრძოლონ, მაგრამ თავის არსებაში, თავის გონებაში უნდა ებრძოლონ ამ საშინელებას, რომ მეტად აღარ განმეორდეს ეს. 22 ივლისი ნორვეგიაში უკვე მეორე წელია სამგლოვიარო ცერემონიით და მასობრივი მსვლელობით აღინიშნება. გარდაცვლილთა სულებისთვის ჯერ ტაძრებში აღივლინება ლოცვა, შემდეგ კი მათ მოსაგონრად ოსლოს ქუჩებში ყვავილებით და სანთლებით მასობრივი მსვლელობა ეწყობა. 2011 წლის 22 ივლისი ნორვეგიის ისტორიაში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე ტრაგიკულ თარიღად ჩაიწერა. 32 წლის ანდერს ბრეივიკმა ჯერ სამთავრობო უბანში მოაწყო აფეთქება, შემდეგ კი უტოიას კუნძულზე ჩავიდა და ბანაკში მოტყუებით შეიპარა. კუნძულზე, სადაც ფაქტობრივად არსადაა დასამალი ან გასაქცევი ადგილი, მან სტუდენტებს ცეცხლი პირისპირ გაუხსნა. ტრაგედია საათნახევრის განმავლობაში გრძელდებოდა. ადგილზე მისულ პოლიციას ბრეივიკი წინააღმდეგობის გარეშე ჩაბარდა. ის დანაშაულს აღიარებს, თუმცა თავს დამნაშავედ არ თვლის. ნორვეგიის სასამართლო ანდერს ბრეივიკს ადგილობრივი კანონმდებლობით მაქსიმალური სასჯელი 21 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. განაჩენში მითითებულია, რომ პატიმრობის ვადის ამოწურვის შემდეგ სასამართლომ შესაძლოა ანდერს ბრეივიკი ციხეში დატოვოს. ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ სპეციალისტები დაადგენენ, რომ ის საზოგადოებისთვის ისევ საშიშია. ნორვეგიაში რამდენიმე თვეში საპარლამენტო არჩევნებია დაგეგმილი. პირველად ქვეყნის ისტორიაში მასში მონაწილეობას ეგრეთ წოდებული 22 ივლისის თაობა, ანუ ლეიბორისტების ის წევრები მიიღებენ, რომლებიც კუნძულ უტოიაზე ბრეივიკის ტყვიას გადაურჩნენ. ექსპერტები ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ ახალგაზრდა ლეიბორისტები გაიმარჯვებენ, ნორვეგია ღირსეულ პასუხს გასცემს ტერორიზმს და ისტორიაში კიდევ ერთხელ ჩაიწერება, როგორც პრეცედენტების ქვეყანა.